ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი იცავს თემურლან მაჩალიკაშვილის ოჯახის ინტერესებს. ცენტრის იურისტი უფლებადამცველი თამთა მიქელაძე შემოგვიერთდება და უფრო მეტ დეტალს გაგოცნობს ამ საქმის შესახებ. როგორც ჩვენ ხედავთ, თამთა პირდაპირ ეთერშია ჩვენთან ერთად. ჩვენ მაყურებელი კადრებს უკეთებდა, სადაც უყურებდა, სადაც ჩანდა მახაზ მაჩალიკაშვილის მდგომარეობა. თამთა, საღამომშვიდობისა, მადლობა რომ ხართ ჰეშტეგის სტუმარი დღეს. როგორ გესმით ჩვენი? საღამომშვიდობისა, მიმესალმები თქვენს მაყურებელს, კარგად მესმის. თამთა, დავიწყოთ დღევანდელი მოვლენების შესახებ საუბარი. ჩვენ ნახეთ, რომ მახაზ მაჩალიკაშვილს შესვლა უნდა და პარლამენტში ის ასევე ბრიფინგსაც გეგმავდა, თუმცა ეს ვერ მოახერხა. კონკრეტულად კი არჩილ თალაკვაძის დადგენილების გამო მას არ მიეცა შესვლის საშუალება. ასევე ამ დადგენილებაში ეწერა და განმარტებული იყო, რომ შესვლა არ შეუშვეს, რადგან პროვოკაციის მაღალი საფრთხე იყო. მოდი შევაფასოთ, ჯერ დავიწყოთ აი ამ მოვლენის შეფასებით, თქვა რამდენად წონადი არგუმენტია ეს და ის, რაც დღეს ჩვენ ვიხილეთ პარლამენტის მიმდებარედ, რასთან გვაქვს საქმე, რა დავინახეთ ამით? პრინციპში პირველივე დღეებიდან აშკარა იყო, რომ ქართული ოცნების ხელისუფლების ინტერესი იყო ამ საქმის გადაფარვა და იმ ძალიან კრიტიკული კითხვების გადაფარვა, რომელიც ამ საქმის ირგვლივ არსებობს, და შეიძლება ითქვას, რომ მიუხედავად რომ მათ შორის თქვა EMC-ს არაერთი მიმართვა და დასაბუთებული განცხადება აქვს გაგზავნილი პარლამენტში, უნდა ითქვას, რომ არც ერთი დეპუტატი ქართული ოცნების მხრიდან დან მაჩერის დეპუტატები, რომლებმაც ქართული ოცნება რამდენიმე თვის წინ განვითარებული პოლიტიკური მოვლენების გამო დატოვეს, ან ისინი, ვისაც საკუთარი სტატუსის გამო, თქვა იგივე კომიტეტის თავმჯდომარეები არიან, ადამიანის უფლებებზე ან უსაფრთხოებაზე არიან პასუხისმგებლები, თქვა იგივე ბატონი სესიაშვილი ან სოფოკილაძე, ჩვენ არ შეგხვედრიან მათ არასდროს პროს ოჯახიდან ჩვენგან დასაბუთებული კრიტიკა გამოძიების პროცესის მიმართ არ მოუსმენიათ და პრინციპში ის, რაც დღეს თქვა ბატონ მავროვსკი და ის უკანაც უკვე პარლამენტის თავმჯდომარის გარდაცვალება იდგა, არის კიდევ ერთი ძალიან მეტად სასტიკი გამოვლინება მაჩალიკაშვილების ოჯახის დეჰუმანიზების, როცა არ მხოლოდ თქვენ ან პირველივე დღეებში ხედავდით, რომ მთელი საინფორმაციო და პოლიტიკური მანქანა ცდილობდა, რომ თემურლან მაჩალიკაშვილი დამნაშავედ გამოეცხადა და დღეს ისინი უკვე ამ რისკებს ავრცელებენ მახაზ მაჩალიკაშვილზე, ნაცვლად იმისა, რომ სახელმწიფოს ჰქონდეს ასეთ კრიზისულ და ძალიან ტრავმატულ სიტუაციებში სათანადო პოლიტიკური რეაგირების მექანიზმები და კულტურა, უბრალოდ ასეთ მდგომარეობაში ოჯახების მხარდაჭერის და მათთან საუბრის, ჩვენ ხედავთ, რომ ისინი რადიკალიზების და ისევ დეჰუმანიზების სტრატეგიას იყენებენ. ნიშანდობლივი იყო, რომ გუშინდელი განცხადების შესახებ, გუშინ 28 იანვარს პროკურატურამ განაცხადა, რომ დანაშაულის ნიშნების არარსებობის გამო თემურლან მაჩალიკაშვილის სიცოცხლის ხელყოფის საქმეზე მიმდინარე გამოძიება შეწყდა. თქვენ რას უკავშირებთ აღნიშნულ ფაქტს და რა ბერკეტი რჩება ოჯახს, ოჯახის წევრებს, რომ სამართალს ეძიონ და თქვათ დამნაშავეების დასჯა მოითხოვონ? იცით, შეიძლება ითქვას, რომ გამოძიების დასაწყისშივე ჩვენ უკვე აღარ ჰქონდა მიმდინარე გამოძიების მიმართულება, იმიტომ რომ პირველივე თვეებში გამოჩნდა, რომ საქმე არსებითად დაზიანებული იყო სახელმწიფო საბჭოს სამსახურის მიერ. ჩვენთვის კრიტიკული ეპიზოდი სწორედ ხელყუმბარას უკავშირდებოდა და გარკვეულწილად იმ თავით ჰქონდა ეჭვები, რომ სუსის მიერ ხელყუმბარის ჩადება მოხდა თემურლანის ოთახში, რასაც ბევრი ფაქტობრივი გარემოება უთითებდა, ამაზე საუბრობდა ოჯახის, მათ შორის ის ფორმა, თუ როგორი იყო ხელყუმბარა ამოღებული, თითქოს ამოღებული თემურლანის ოთახიდან, ამ მტკიცებულების ვალიდურობაზე და სანდოობაზე, ძალიან ვალიდურობაზე და სანდოობაზე არსებითად გადავოთხდი და თქვენ იცით, რომ ჯერ ერთი თავად სროლის გამახორციელებელი სპეცრეზმელების მიერ მოხდა ხელყუმბარის ადგილის ცვლილება, შემდგომში ისე განაღმა და ასევე გამოძიებლების მიერ მოხდა მისი ამოღება და რატომღაც აღმოჩნდა, რომ ეს ხელყუმბარა იყო ჩადებული და დალუქული იმ პაკეტში, რომელსაც ბერისალოსის ქუჩაზე სპეცოპერაციის და თქვა საქმის თარიღი ესვა. და ასევე იცით, რომ პროკურატურის გადაწყვეტილების გარეშე თავად სუსმა მოახდინა ხელყუმბარის განადგურება, ისე რომ მასზე დამატებითი საგამოძიებო მოქმედებების ჩატარება, მე მგონი, რომ დამატებითი ექსპერტიზის ჩატარება
შესაძლებელი გახდა. ამიტომ გამოძიების დასაწყისშივე ჩანდა უკანონო და თვითნებური ინტერვენცია სუსის მხრიდან და გამოძიების ინსტიტუციური დამოუკიდებლობის პრინციპის დარღვა, რომელიც ფუძემდებლური პრინციპია ეფექტიანი და დამოუკიდებელი გამოძიების. და ამ პირობებში ის, რომ რაიმე არსებითად შეიცვლება და ამ გამოძიებაში დაბალი იყო, თუმცა ჩვენ არ ველოდით ესე მალე ამ დასრულებას, იმიტომ რომ მას შემდეგ, რაც ევროსასამართლოს ზედამხედველობის შემდეგ საქმეზე პროკურატურამ დაიწყო გარკვეული საგამოძიებო მოქმედებები და მათ შორის ჩვენ სპეცრაზმელების ჩვენებები გავიდეარეს, იქ აღმოჩნდა ძალიან ბევრი შეუსაბამობები, უზუსტობები და არსებითი გარემოებები გამოძიებაში შესწავლის გარეშე იყო დარჩენილი. კითხვები ჰქონდა როგორც სპეცოპერაციის დაგეგმასთან დაკავშირებით, ასევე უშუალოდ ძალის გამოყენების, ანუ იარაღის გამოყენების და სხვა სახის მომენტთან დაკავშირებით, თქვათ იგივე არ არის შესწავლილი კურსმენების და ტელეფონის საკითხი საერთოდ, წინააღმდეგობრივია სპეცრაზმელების ჩვენებები გასტროლის დროსთან დაკავშირებით, ასევე იმ დეტალებთან დაკავშირებით, თუ საიდან ამოიღო, როგორ ამოიღო, რამდროულობები გააკეთა თემლანმა თითქოს და ხელყუმბარის გამოყენების მიზნით. ამიტომ ჩვენ ყველა ეს შეკითხვა დაუსვეთ ჩვენაც ხოვეთ. არასკავს 24 იანვარს მოხდა ამ თქვა აი ამ დოკუმენტების გაზიარება, მათ შორის მათხოვეთ საგამოძიებო ექსპერიმენტის ჩატარება იმის შესამოწმებლად, თუ რამდენად შეესაბამებოდა სპეცრაზმელების ჩვენებები იმ სხვა მტკიცებულებებს, რომელიც სახლში უკვე არსებობდა, მათ შორის ექსპერტიზის დასკვნებ, თუმცა ერთ დღეში 25 იანვარს როგორც აღმოჩნდა არასამუშაო დღეს პროკურატურამ ამ საქმეზე გამოძიება შეწყვიტა. ჩვენი შეფასებით სავარაუდოდ მათ უბრალოდ აი ამ ჩაკეტილ წრეში, ხო, გამოძიების მოჯადოებულ წრეში სხვა გამოსავალი არ ჰქონდათ და კიდევ უფრო გახანგრძლივება აი ამ დისკუსიის და დავის ჩვენთან მათ აღარ სურდათ. თუმცა ბუნებრივია, რომ ამას თავისი პოლიტიკური განზომილებაც აქვს, ერთის მხრივ შეფასების დანიშნა, რომელსაც აი ამ სისტემას უსუფთავებენ პრობლემური და მძიმე კრიტიკული ფესვა სამართლის საქმეებისგან და ბუნებრივია, ალბათ ეს გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ აჩვენებს ბოლო პერიოდის პოლიტიკურ სტრუქტურას ქართული ოცნების, რომელიც მუდმივად ცდილობს აღიაროს საზოგადოებრივი უკმაყოფილებები და გარკვეულად საკუთარი ძალაუფლების დემონსტრირებით, ეს იქნება საპოლიციო თუ სამართალდაცვითი ძალაუფლებები, ვთქვათ ამის დემონსტრირება მოახდინოს და ჩვენ ხედავთ, რომ ის რაიმენაირ რაციონალურ დისკუსიაშიც კი არ შემოდის თალკო საკითხებზე მშელობის. თამთა კიდევ ერთი საკითხი არის საპარლამენტო საგამოძიებო კომიტეტის შექმნა. ჩვენ გვესმოდა, როდესაც ადრეც იყო მოთხოვნა სწორედ ამ კომისიის შექმნის, თუმცა მაშინ უმრავლესობის დეპუტატები ამბობდნენ, რომ გამოძიება ჯერ მიმდინარეობს და დაველოდოთ გამოძიების დასრულებას, როდესაც კონკრეტული პასუხები გვექნება. Ну, დასრულდა გამოძიება, დაიხურა ეს საკითხი. აი ამ შემთხვევაში თქვენ მოვლენების განვითარებას როგორ ელოდებით? რამდენად შესაძლებელია, რომ კომისია შეიქმნას? რამდენად იქნება ის კონკრეტულ შედეგზე ორიენტირებული? რა არის საჭირო იმისთვის, ჩვენს მაყურებელს უთხრათ, რომ ეს კომისია შეიქმნას და ასევე შეგვიძლია გავიხსენოთ, სულ ახლახან კომისია შეიქმნა, ასევე გვახსოვს ხორავას ქუჩაზე მიმდინარე მოვლენების შესახებ. აი ზოგადად ამ კომისიის უფლებამოსილება და თქვათ რაღაც კონკრეტულ შედეგზე ორიენტირება რამდენად იქნება ახლა შესაძლებელი, რას უნდა ველოდოთ ამ საკითხთან დაკავშირებით? იქით ჩვენ ცხადია, თავდაპირველად ვქონდა კომისიის შექმნის იდეა, მათ შორის ადგილობრივ აქტივისტებს და ზოგადად ადგილობრივ თემის ინიციატივით პეტიციას კი არის მომზადებული ამ საკითხზე, მაგრამ მაშინ კონსენსუსის მიღწევა პარლამენტში შეუძლებელი იყო და ფორმალური არგუმენტები ეს ყველა ჩვენ თქვით გამოძიებასთან დაკავშირებით, მაგრამ ეხლაც მათ შორის ის დეპუტატები, რომლებმაც ქართული ცნება დატოვეს, თქვათ შეგვიძლია გავხსნათ იგივე თამარ ჩუკოშვილის განცხადება, პრინციპში ისინი უარს ამბობენ კომისიის იდეის მხარდაჭერაზე. მათი ფორმალური არგუმენტი არის ამ საკითხზე პოლიტიზირების რისკები, რომელსაც გარკვეული რაციონალობა ბუნებრივია აქვს, თუმცა უნდა ითქვას, რომ ეს საკითხი აშკარად პოლიტიზირებული ისედაც არის და სწორედ სამართლებრივ პროცედურაში, ხო, რაღაცა რეალური დისკუსიის პროცესში ამ საკითხის გადატანა რეალურად სწორედ ამ საკითხის პოლიტიზებას უფრო შეუწყობდა ხელს და პირიქით, თუ ეს თემა ისე წვავეთ და უპასუხო დარჩება პრესტიჟის წესრიგში, აქ უფრო ჩდება პოლიტიზირების რისკი, ამიტომ ასე ვთქვათ, არ არის გასაზიარებელი ეს არგუმენტი, თუმცა უნდა ითქვას, რომ მათ შორის არის დეპუტატები, ხო, ვინც ოცნების გარეთ არიან დღეს არჩენილები, მათგან ჩვენ არასდროს არ გვიგზნია მხარდაჭერა ამ საქმის მიმართ და ვფიქრობ, რომ მათ სათანადო გაცოდნა და
დამფუძნებელობა, ხო, აი ძალიან სიმწვავე, ხო, რომელიც ამ საკითხებში ადამიანის უფლებების ხაზების, სამართლიანობის ხაზების გამორჩევა ჭირდება, მათაბუნებრივია, რომ ესეთი გამოცდილება არ აქვს ბევრი მიზეზის გამო. ამიტომაც მე ეხლა ვფიქრობ, თქვენ ისეთ რომ მინიმუმ ინიცირებას 50, ანუ მესამედი პარლამენტის წევრების ხარდაჭერა ჭირდება, ამიტომ მე მგონია, რომ ამ პირობებში რთული იქნება ამ ხმების შეგროვება. იმიტომ და რატომ, ხო, არა მარტო იმიტომ, რომ რაღაცა ტიპის პოლიტიკური ინტერესებია, ხარია ესეც არის აშკარად და მათ შორის წასულმა დეპუტატებმა საკუთარი დამოუკიდებლობა და პოლიტიკური ავტონომია ივანიშვილის ძალაუფლებისგან უნდა დაამტკიცონ და ჯერ მათ საერთოდ და დაამტკიცებიათ. მაგრამ ამის უკან სინამდვილეში არის თავად აი ამ დომინანტური წარმოდგენები ზოგადად ეს ტიპური მცირესობებზე, განსაკუთრებულად პანკის ცხოვრებაზე, რომელიც ძნივად ახდენს ადგილობრივი ჩისტების ესენციალიზებას, დეჰუმანიზებას, ხო, აი რატოაც თემლანის საქმე მნიშვნელოვანია, განსაკუთრებულად იმც რატომდებს ამ დერესტოს ამ საქმეში, ხო, იმიტომ რომ ეს არის შემთხვევა, სადაც თავად მსხვერპლი არის ადგილობრივი ჩისტი და თავად საქმის ფაბულას აჩვენებს იმას, რომ აქ არის მასზე განხორციელებული რეპრესია, მაშინ როდესაც ის საკუთარ ლოგინში ღამით წევს, ეს არ არის რაღაც შეერაღებულ პროცესში მონაწილეობა, ან დალადობრივი წინააღმდეგობის გაწევა, და იმის მიუხედავად, რომ აი ესეთი აშკარა მსხვერპლი გვაქვს სახეზე, ამ პირობებში კი სისტემა ახერხებს თემურლან მაჩალიკაშვილი მონიშნოს ტერორისტად. ჩვენ გუშინ ნახეთ იმედის ეთერში სრულიად პროპაგანდისტული რათა კიჩი, ხო, რათა სპექტაკლი, სადაც მათ რაღაცა ფრაგმენტული ინფორმაციები დააგროვეს და შეაგროვეს და დაალაგეს, ისე რომ მთელი ეს რათა ISIS-ის და მთელი ეს რაღაცა პრობლემები დაეკავშირებინათ ამ საქმესთან. და რა, ხო, აქ როცა დღეს მაჩალიკაშვილი ითხოვს ამ სამართლის დადგენას ამ საქმეზე, გარდა ამისა მას სამართლიანობის აღდგენის მნიშვნელობა აქვს, მას აქვს წერდის შინაარსი, რომ დღეს მაჩალიკაშვილის სახელით ადგილობრივი ქისტები ითხოვენ მათი სიცოცხლის მნიშვნელობის დაბრუნებას. თამთა, ზუსტად ეს არის საინტერესო. როგორ აისახება ყოველივე, თუნდაც გამოძიების შეწყვეტა, ასე ვთქვათ, დასრულება, საქმის ამგვარად განვითარება, როგორ აისახება, რას ფიქრობენ, რას გრძნობენ ადგილობრივი ქისტები, რა ხდება პანკისის ხეობაში, თქვენ გეკითხებით ამას, რადგანაც ძალიან მჭიდრო კავშირი გაქვთ და ყოველდღიური ურთიერთობა შეიძლება ითქვას. იცით, აი ზუსტად ეს არის მათთვის, ხო? რა თქმა უნდა, ამ საქმეს, ვთქვათ, მათ შორის ნაციონალური მოძრაობის აქტიური მონაწილეობის გამო ამ საქმეში გარკვეული წუხილები ადგილობრივ თემში არსებობს და შეიძლება ეს წუხილები მეც მქონდეს. სწორედ იმის გამო, რომ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა არანაირად არ განსხვავდებოდა, ვთქვათ, აი ამ პოლიტიკისგან და სპეცოპერაციების პოლიტიკა და ესთეტიკა სწორედ მათ ახასიათებდა, ამიტომ მით უმეტეს, ხო, რათა რეპრესიის მასშტაბი ზერო ვილაპარაკებ, ბუნებრივია, რომ ეს ამას ხაზი უნდა გაუსვათ. მაგრამ ის რის გამოც ადგილობრივი ქისტების დიდი ნაწილისთვის ეს საქმე არის საინტერესო და ძალიან სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი, ხო, არის იმიტომ, რომ მახლობლად მაჩალიკაშვილი არის ის, ვინც იწყებს პირველად ბოლო პერიოდის ისტორიაში და დამოკიდებულების ისტორიაში ქისტის სიცოცხლისთვის, ღირსებისთვის და სამართლის სუბიექტობისთვის ბრძოლას. ის არ ამბობს, რომ ის არის სტუმარი და ამიტომ და გაჩნდეს, ან ის არ ნებდება იმას, რომ ტერორისტის სტიგმას და ამ სახელდებას შეეგუოს და მას უნდა ემოჯადებული წრის გარკვევა. მართალია, ეს ძალიან მძიმე ბრძოლის გზას გადის და ეს მისი სიცოცხლის და ჯანმრთელობის ფასად ხდება და ჩვენ ხედავთ, აი ეს მისწინააღმდეგე კამპანია რა მასშტაბით მუშაობს, თქვა იგივე დაბანდელი ვოლფის განცხადება, არ ვიცი როგორ შევაფასო, ეს უბრალოდ არაადამიანობა და უკიდურესი პოლიტიკური სისტემატიკა იყო, რაც მან აჩვენა, მაგრამ ამის მიუხედავად ეს ადამიანი აი ამ ძალისხმევას წევს და ვერც ერთი პოლიტიკოსი ამ სისტემაში აკადემიური წრეებიდან, ვინც რჩევებს აძლევენ ხელისუფლებას, ვერ დაფიქრდა ამ საქმის სოციალურ კონტექსტზე, ამ საქმის ორი დასრულება ეს იქნებოდა მათ შორის აი ამ ტრამვებისთვის, აი ამ წუხილებისთვის, რაც სახელობაში არსებობს წლების განმავლობაში და ისტორიულად ჩამოყალიბებულ რეპრესიულ პოლიტიკაზე პანკში ამაზე პასუხი. ხო, და ეს იქნებოდა, თქვა იგივე, აი ამ გაჩენილი ნდობის დაბრუნების ძალიან მნიშვნელოვანი რესურსი. არავინ ხელისუფლებაში ამაზე არ ფიქრობს. თამთა, ნაგებია, რომ ხელისუფლებას არ აინტერესებს არც ინტეგრაციის პოლიტიკა, არც სამართლიანობაზე სამართლიანი საზოგადოების მშენებლობის პოლიტიკა, ის აშკარად არის და სხვა სოციალურ ჯგუფებში ჩანს ეს ტენდენცია, მაგრამ
აი რამდენი უგულებელი ყოფ ხო მე მგონია რომ რამდენი უგულებელი ყოფით უბრალოდ საკუთარ თავს ამხელენ საკუთარ თავს რომლებსაც არაფერი რეალურად პოლიტიკური პროგრესული იდეების არ შეერათ და რეალურად არაჰუმანურებიც კი არიან ხო როგორ შეიძლება აი ამ მოცემულობაში გააკეთოთ თქვა ის რაც ბატონო ვერც თანდა ჩვენ სამწუხარო უნდა დაგემშვიდობოთ ცოტა დრო გვაქვს ძალიან დიდი მადლობა რომ მოახერხეთ და იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ჩვენ ბუნებრივია მიმდინარე მივადევნებთ მიმდინარე მოვლენებს თვალყურს ჩვენ გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ.